მოგესალმებით, ზურფასო მეგობრებო. გამოვხატავთ შეშფოთებას იმ დესტრუქციული როლის გამო, რომელსაც ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი ასრულებს საქართველოს პოლიტიკასა და ეკონომიკაში. ასევე ღრმა შეშფოთებას გამოვთქვათ კრემთან ივანიშვილის პირადი და ბიზნეს კავშირების გამო, რაც განსაზღვრავს საქართველოს ამჟამინდელი მთავრობის პოზიციას რუსეთის მიმართ სანქციების დაწესების თაობაზე. მოუწოდებთ ევროპულ საბჭოსა და დემოკრატიულ პარტნიორებს გაითვალისწინონ ივანიშვილისთვის პერსონალური სანქციების დაწესება. საქართველოს მთავრობა და სხვა პოლიტიკოსები უერთდებიან ნადირობას ჟურნალისტების წინააღმდეგ, იმის მაგივრად, რომ დაიცვან დემოკრატიისა და საზოგადოების საყრდენი. კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტების მიმართ ღია მუქარა და სამართლებრივი დევნა საქართველოს ევროინტეგრაციის ამბიციებისაგან აშორებს. ჩვენ ახლა მოვითხოვთ ცვლილებებს სახელმწიფოს პოლიტიკასა და დამოკიდებულებებში. დროა თბილისში გაანალიზონ რადებს სასტორზე საქართველოს მომავლისთვის. ეს არ არის ჩემი სიტყვები, ეს არის სრულიად კონსოლიდირებული ევროპული პოზიცია, ეს არის ევროპის პოზიცია, ყველა ჩვენი გულშემატკივრის პოზიცია. საქართველოს შესახებ დაფიქსირებული პოზიცია დებატებში. 17-დან 17-მა გამოსულმა გუშინ გამონაკლისის გარეშე ყველა პოლიტიკურმა ფრაქციამ, მათ შორის იმ პოლიტიკურმა ფრაქციამ, ვისი წევრიც არის ქართული ოცნება, ყველამ ერთმანეთ თქვა, რომ საქართველოში ადამიანს პოლიტიკური ნიშნით დევნიან, რომ საქართველოში არ არის დაცული სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება, რომ საქართველოში ყავს პოლიტპატიმრები მიხეილ სააკაშვილი, ნიკა გვარამია და სხვები, რომ ჟურნალისტებზე და ხელისუფლებისთვის მიუღებელ ადამიანებზე მთავრობის წაქეზებისა და ორგანიზებით ქუჩაში ნადირობენ, რომ ის, რაც საქართველოში ხდება, უარყოფს ევროპულ ღირებულებებს, რომ ყავს ხელისუფლება, რომელიც არ გამოხატავს ქართველი ხალხის ნებას, მის ინტერესებსა და ევროპულ მისწრაფებებს. თქვენ ევროპული ღირებულებების მატარებელი ქვეყანა არ ხართ, თქვენ ხართ ქვეყანა, რომლის მართველიც იმსახურებს სანქციებს, გვითხრეს ევროპიდან. ეს შედეგი არ დამდგარა ერთ დღეში და არ დამდგარა არც ორ დღეში და არც ორ კვირაში. ძალაუფლების შენარჩუნების, ოპონენტის მტრად გამოცხადების და ფიზიკური განადგურების წყურვილის გამო ქართული ოცნება ამ შედეგისკენ წლების განმავლობაში მიდიოდა. მიდიოდა და მოიყვანა ქვეყანა აქამდე, როდესაც ევროპარლამენტი ერთხმად გამონაკლისის გარეშე ხაზი მიდამას გაუსვა, გვეუბნება, რომ დროა თბილისში გაანალიზოთ რადებს სასტორზე საქართველოს მომავლისთვის. მთელი ამ ხნის განმავლობაში საქართველოს ოპოზიცია, სამოქალაქო საზოგადოება, კრიტიკული მედია ცდილობდით, წინ აღუდგომოდით ამ მომენტის დადგომას. ჩვენ მუშაობდით, რომ საქართველოში არ ყოფილიყო პოლიტიკური დევნა, მუშაობდით, რომ საქართველოში ადამიანებზე არ ენადირათ ქუჩებში, რომ საქართველოში არ ყოლოდა უსაფუძლო ბრალდებით დაკავებული პოლიტპატიმრები და ქონოდა თავისუფალი სასამართლო. მუშაობდით, რომ ადამიანის ღირსება, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება და თავისუფალი არჩევანის უფლება ყოფილიყო უზრუნველყოფილი, რომ პოლიტიკა მომსახურებოდა ხალხის ინტერესებს. ჩვენ ბოლო დრომდე ცდილობდით, რომ საქართველო ყოფილიყო თავსებადი დემოკრატიულ საზოგადოებაზე. ჩვენი ვიზიტები, ჩვენი წერილები, ჩვენი პოზიციები დღემდე ემსახურება იმას, რომ ჩვენ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. მაგრამ ქართული ოცნება პოლიტიკური პარტიების თუ თავისუფალი მედიის საქმიანობას უპირისპირებდა მხოლოდ უხეშ ძალას, უპირისპირებდა არა არგუმენტებს და მსჯელობას, არამედ ციხეს, შიშველ ბრუტალურ თამომრეობას. დღეს მიღებული უმაღლესი პოლიტიკური დოკუმენტით ევროპამ გვითხრა, რომ ასე გაგრძელება აღარ შეიძლება და დროა თბილისში გაანალიზოთ რადებს სასტორზე საქართველოს მომავლისთვის.
დასასწორზე დევს ჩვენი ისტორიული მისრაფებები, არჩევანი, თაობების მიერ სისხლით და უფლით მოტანილი იდეა, რომ ქართულმა ხალხმა უნდა იცხოვროს საკუთარ მიწაზე, ერთიან საქართველოში, თავისუფლად და მშვიდობიანად. ღირსების და სოციალურ პირობების სრული დაცვით და ამ იდეას საქართველოს ევროპულ ოჯახში ოფრა ჰქვია. მინდა მიმართო ქართულ ოცნებას. ევროპარლამენტის მიერ ერთმნიშვნელოვნად გაცხადა, რომ ევროპამ მზად არის მიანიჭოს საქართველოს კანდიდატის სტატუსი. ერთადერთი წინაღობა ქართულ ხალხს და ევროპას შორის არის ოლიგარქი ივანიშვილი და ქართული ოცნება. საქართველოს ევროპული გზის შეფერხებაზე პასუხს აგებს ბიძინა ივანიშვილი და მისი ხელისუფლება. თქვენ გაქვთ ორი კვირა, ვიფასო მეგობრებო, იქ ქართულ ოცნებაში. თქვენ უნდა დაასრულოთ საქართველოს ევროპული მომავლის საბუტაჟი. თქვენ უნდა დაასრულოთ მედიაზე ზეწოლა, თქვენ უნდა დაასრულოთ პოლიტიკური დევნა და ამ ორი კვირის განმავლობაში 24 ივნისამდე თქვენ მკაფიო სიგნალი და იმპულსი და გზავნილი უნდა გააგზავნოთ ჩვენს ევროპელ მეგობრებთან, რომ თქვენ გააკეთეთ სწორი, თქვენთვის მწარე, მაგრამ დასკვნები. დადგა დრო, რომ ქართულმა ხალხმა კვლავ დაადასტუროს თავისი ისტორიული არჩევანი. და მე მოხარული ვიქნებოდი, რომ ეს ყველაფერი მომხდარიყო კონსოლიდირებულად, იგივე ქართული ოცნების უამრავ ხარდაჭერთან ერთად. და მე მიმართავ ქართული ოცნების იმ ხარდაჭერებს, რომლებისთვისაც უზურპაცია ევროპული ღირებულებები და ფასეულობები. კარგად გავიაზროთ არსებული უმძიმესი მოცემულობა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ შეიქმნა ერთი ძალიან მდიდარი უზურპატორი მილიარდერის გამო. ყველა ხრივ პრობლემები, რომელიც მზარდია ქვეყანაში, არის განპირობებული მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის გამო. და თუკი ჩვენ გვირჩევნია ვანაცვალოთ ჩვენი ევროპული მომავალი, ნანატრი მისწრაფებები, დასავლური ღირებულებები, ფასეულობები, კონდეს მდიდარი საქართველოს სახელმწიფო, ეს ყველაფერი თუ გინდა ვანაცვალოთ უბრალოდ უსიტყვო მორჩილებას ბიძინა ივანიშვილისთვის, მე ვფიქრობ აქ ძალიან ცდებით და თქვენს გაქვთ ორი კვირა იმისათვის, რომ ჩამოყალიბდეთ. მე ვიცი ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რომ 20 ივნის 3 წელი სრულდება მას შემდეგ, რაც ქართველი ხალხი გამოვიდა საკუთარი ღირსებისა და თავისუფლების დასაცავად. და მე ვიცი, რომ ამ დღეს ის პატრიოტები, სხვადასხვა თაობების წარმომადგენლები, ვინც მაშინ დაიცვა საქართველოს ღირსება და თავისუფლება, კვლავ იკრიბება რუსთაველის გამზირზე, ისევე როგორც მაშინ შეიკრიბნენ 2019-ის 20 ივნის სამოქალაქო საზოგადოების მიერ დაანონსებულ სპონტანურად აქციაზე, დღეს იგივე სამოქალაქო საზოგადოება უკვე აანონსებს აქციას 20 ივნის 20-ზე, იქ სადაც განურჩევლად პოლიტიკური მწამსისა, თაობებისა, ჩვენ უნდა შევიკრიბოთ და ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას ბუნებრივია ვუერთდებით სამოქალაქო საზოგადოების მიერ დაანონსებულ ამ მნიშვნელოვან თარიღს და საათს. რატომ? როგორც არასოდეს სიმრავლეს ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ მშვიდობიანი დემონსტრაცია იყოს ნათელი დადასტურება იმისა იგივე ჩვენი ევროპული პარტნიორებისადმი, რომ აბსოლუტურ უმრავლესობაში არის მისი უდიდებულესობა ქართველი ხალხი და ქართველი ხალხის ნება აღსრულდება, რაოდენ არ უნდა ცდილობდეს ბიძინა ივანიშვილი უკან დახიოს ქვეყანა ევროპული მისაზრებებიდან. ამიტომ ველოდები ჩვენი მხრიდან ყველა ჩვენ პარტიის მხარდაჭერს, უნდა აუცილებლად მივიღოთ ამ აქციაში მონაწილეობა. ხასუსვამ, ეს აქცია უკვე დაანონსებულია სამოქალაქო საზოგადოების მიერ 20 ივნის 20 საათზე, 4 დღით ადრე, მანამ სანამ ისტორიული გადაწყვეტილება იქნება მიღებული ევროპაში ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოს წარმომადგენლების მიერ. და მათ უნდა დაინახონ, რომ მთელი თბილისი არის გარეთ, ერთ მხარეს დგას ქართველი ხალხი და მეორე მხარეს დგას მხოლოდ ერთი ცალი ბიძინა ივანიშვილი. დიდი მადლობა.